ჩვენს მომდევნო თემას ნიჭიერი ყმაწვილ ქალი გვესტუმრა. ოღონდ პირველად არ გვესტუმრობს ის, რამდენჯერმე უკვე არის ჩვენთან ამყოფი, ჩვენი მაყურებელი მას კარგად იცნობს. მართა რამიშვილი არის დღეს ჩვენი სტუმარი. მართა დაადგა მამის გზას და მიყვება კიდეც როგორც ჩანს, რადგანაც გვიზიარებს ხოლმე თავის სიახლეებს ჩვენს ეთერში, ჩვენს მაყურებლებს უზიარებს და აქტიურად წერს ახალ სიმღერებს. დღესაც ის გვესტუმრა ახალი ამბით, კონკრეტულად ახალი სიმღერით. უბრალოდ სიმღერა კარგად ნაცნობია, მაგრამ რომელ სიმღერაზე ელაპარაკი, რომელიც გააცნო ხო მართა მამას თავად მოგუყვება, რა თქმა უნდა. დილა მშვიდობის მართა. აი შენი და მამას სტუმრობა გასულ წელს გონი, ნახეთ, მას შემდეგ გავიდა რაღაც პერიოდი მართასთანაც სიახლეებია და მოდით გადავამოწმოთ რა ხდება მის ცხოვრებაში. მართა როგორ ახარ? ძალიან კარგად ვარ, თქვენ როგორ გეკითხოთ? მადლობა. ამჯერად უკვე მარტო გვესტუმრა მართა, როგორ დამოუკიდებელი შემოქმედი. გაიზარდა, ჩამოყალიბდა როგორც მუსიკოსი და უკვე მამის გარეშეც თამამა შეიძლება. მართ არის 12 წლის. დიახ, 12 წლის. და რას ფიქრობს 12 წლის მართა? რა უნდა რომ აკეთოს ცხოვრებაში? ეს არის სცენა და ეს არის. დიახ, მე ძალიან მინდა მსახიობობა და მომღერლობა, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი საქმე არის და ძალიან მსიამოვნებს, როცა სცენაზე ვდგავარ. ძალიან კარგი და სცენა ახსენე და სცენაზეც დგახარ, იმიტომ რომ აი ლაშა იხსენებდა, რომ მუსიკის ჰანგების შემადგენლობაში ერთ-ერთ ქალიშვილს როლში ხარ. იქაც мама, ერთ-ერთი мама. იქაც мама და ახლა რა სიახლით მოხვედი? ეს როგორ ხდება? ეს სიახლები როგორ ხდება? შენ და мама ერთად გეგმავთ ხომ, თუ შენ გიჩნდება სურვილი, რომ მოდი ეს? ზოგჯერ შეიძლება სახლში აი ესე ვიჯდეთ და მე მომივიდეს აზრად, რომ мама, მოდი ეს სიმღერა ჩავწეროთ და мама მეუბნება, კი, კაცო, რა პრობლემაა და მე აი ვეძებთ, რომელი სიმღერა უფრო უკეთესი იქნება, რომ ჩავწეროთ. მერე მიუდივარ სამწერს და ხანდახან ორივეს მოგაფიქრდება ეს რაღაცე. შენიშნებია აქ мамას ესეთი პროფესიული? კი, ცოტა რაღაც შენიშნები არის. არის, ხო? ანუ ოჯახში შენ და мама ხართ შემოქმედი, ხო? სამი შვილი და შენ და мамას ტანდემი არის აქტიური. ისე ემთხვევა ხოლმე თქვენი არჩევანი ხშირად, თუ არის ხოლმე რაღაც შენ სხვადასხვა თაობის წარმომადგენელი ხართ, შენ დიდი ალბათობით სულ სხვა ასე ვთქვათ მომღერლების შემქმედვარე გაიზარდება. რამდენად ზოგჯერ ერთ აზრზე არა ვართ. შეიძლება მოხდეს, რომ აი არა მოდი мама ესე გავაკეთოთ და არა მოდი ესე ჯობია და ბოლოს მაინც თან ხარ. ბოლოს მაინც мамат ხო? мамат ხო? თუ მართალია. ალბათ მე ხან мама, რომ უფრო ხშირად მე. არა мама მოხდეს. ხშირად мама. ძალიან მიხარი. ახლა ეს ბოლო არჩევანი რა სიმღერაზე შეაჩერეთ? რა სიმღერით მოხვედი ჩვენთან სტუმრას? ჩვენ მოვედით სიმღერით დელია. ძალიან მიყვარდა, ბავშვობიდან მიყვარდა ეს სიმღერა, აი ყოველთვის ძალიან მიყვარდა და აი სულ მქონდა ეს ოცნება, რომ აი მე მემღერა ყველგან, სადმე რა. ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზი არის და ესე გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვეწერა და აქ გვემღერა. ძალიან კარგი. მოდით მაშინ დაუტოვოთ ეს სიმღერა. რომელია დელია დელია? კი ვერ მიხვდი. წამიმღერე რომ მიხვდე რომელი სიმღერა? მე რაღაცა მაქვს ეს. მიხვდი ეს სიმღერა, მე ძალიან მიყვარს. და ძალიან მინდა რომ მოვისმინო კიდევაც ჩვენს მაყურებლებს. დავემშვიდობათ ლაშა, რას ფიქრობთ? ყველამდე, კი ბატონო. ყველამდე გემშვიდობებათ ლაშა. მე კი ერთი კვირი დაგემშვიდობებით. მართაც უტოვებთ სცენას და ჩვენს მაყურებელს და მადლობა რომ დღევანდელი დღე ჩვენთან ერთად გაატარეთ. დღევანდელი დილა. მართა, გიხმობთ უკვე სცენისკენ და შეგვისრულე დელია დელია. კი ბატონო. შენია მოკლედ ბურთიც და მოედანიც. ჩვენი სცენა შენია. დელია დელია. დელია.